გერმანიიდან სამშობლოში დაბრუნდნენ ქართველი სამხედროები, რომლებმა წრაფი რეაგირების ძალების ცრუნები დაასრულეს. ისინი 5 თვის განმავლობაში გადიოდნენ ინდივიდუალური 20-ეულის და 10-ეულის დონის მომზადებას. მათ ალექსაევსკას სამხედრო აეროდრომზე საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე, პოლკოვნიკი რომან ჯოხაძე დახვდა. საქართველოს შეიარაღებული ძალების მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონის ალფა 10-ეული გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში ივლისიდან ჩართვება და გერმანიის ქვედანაყოფის შემადგენლობაში იმსახურებს. გერმანიაში ეს 10-ეული იმყოფებოდა 5 თვის განმავლობაში. ხუთის განმავლობაში გაიარა ყველა ის შესაძლო წნა და მეცადინეობა, რაც მათ დაჭირდება და რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ავღანეთში შემდგომი მისიისათვის. და ასევე ძალიან დიდი სიამაყით მინდა დავამატო, მე პირადად ჰქონდა შეხვედრები მათ უშუალო ხელმძღვანელებთან გერმანული მხარის და მათგან იყო ძალიან მაღალი, საკმაოდ კარგი შეფასებები ამასეულთან დაკავშირებით და ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ესეთი კარგი, ესეთი მომზადებული და ესეთი მოტივირებული ასეული და მოტივირებული სამხედრო მოსამსახურეები შემდგომ მისიას გააგრძელებენ ავღანეთში, საიდანაც ესევე მშვიდობიანად, ესევე ჯანმრთელები და ესეთივე მოტივირებული დაგვრჩნენ ჩვენ ქვეყანაში და საქართველოში. ეს იყო ავღანეთში გადასროლის წინასწავლება. ეხლა ჩამოვედით საქართველოში, რათა მოემზადოთ ავღანეთში მეოთხე ბრიგადის დაზვერვის ასეულის ჩანაცვლებისათვის, სადაც მონაწილეობას მივიღებთ როგორც სწრაფი რეაგირების ქვედანაყოფი, ასე რომ ზადავართ, რაც ეხება შეფასებას, მაღალი შეფასება ჩამოიტანა პირადმა შემადგენლობამ.